21 სესტაფონს ქვეყნის ჩემპიონატის სასტარტო მატჩი აქვს ლანჩხუთის გურიასთან. Თუმცა ეროვნული პირველობის განახლებამდე ერთი თვით ადრე არავინ იცის, მოესწრება თუ არა მთავარი მწვრთნელისა და ფეხბურთელების გარეშე დარჩენილი გუნდის ხელახალი დაკომპლექტება და აქედან გამომდინარე ჩნდება ეჭვიც, შედგება თუ არა ახალი სეზონის ხსენებული პირველი მატჩი. Პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ გადაწყდა ეროვნული ჩემპიონატის განახლების თარიღი 21 თებერვალს საფეხბურთო კლუბ დესტაფონს პირველი მატჩი მოუწევს საგაზაფხულო სტადიის ჩემპიონატის ლანჩხუთის გურიასთან გასვლითი შეხვედრა 21 თებერვალს. Ну, говорит, тезе наклебия ситуация, საკმაოდ არასახარბიელოა იმ თვალსაზრისით, რომ გუნდი კლავაც არ შეკრებილა და ფაქტობრივად ფეხბურთელების ამბავი თავიდან დასალაგებელი მოსაგვარებელი იქნება, დასაკომპლექტებელი იქნება გუნდი. სრულად, რა თქმა უნდა, გარკვეული რეზერვი აქვს დულ შემადგენლობის ფეხბურთელების სახით არსებობს, თუმცა ალბათ სერიოზული გაძლიერებაც საჭირო იქნება, თუმცა ჯერ კიდევ ეს გაურკვეველი თემა არის. Ზესტაფონში ფეხბურთის გადარჩენისათვის აქტიურად იბრძვიან გულშემატკივრებიც. მათ მიერ მოწყობილი არაერთი აქცია მხოლოდ და მხოლოდ ერთი მოთხოვნით მიმდინარეობდა ქალაქში. Ну, წაგვართმევთ ფეხბურთს. გულშემატკივრები და მთელი ქალაქი, მთელი ზესტაფონი, არ ვიცი როგორ, მაგრამ ძალიან მთხოვ ჩვენს მუნიციპალიტეტს, საგრებულოს, თავრობას ძალიანად, რომ ზესტაფონში ფეხბურთი გადარჩეს და რაც შეიძლება მალე მიაღწიონ კონსენსუს ჩვენი კლუბის პრეზიდენტთან, ბატონ ილია გოგაიასთან, მოხდეს გადაბარება ქონებისა თუ გადანაწილება, რასაც ეს იურიდიული მხარე ითვალისწინებს და რაც შეიძლება დროულად გუნდმა მიიღოს მონაწილეობა საქართველოს ჩემპიონატში, რათა მოემზადოს ნორმალურად. ამასობაში აქტიურად მიმდინარეობს მოლაპარაკება მხარეთა შორის. ადგილობრივ ხელისუფლებაში, სადაც ინფრასტრუქტურის გადასარჩენად 300,000 ლარი ბიუჯეტში უკვე გათვალისწინებულია, ახლა იმაზე საუბრობენ, რომ დამატებით 200,000 ლარის მობილიზებაც გახდა შესაძლებელი. სახელმწიფოსთვის ზესტაფონის ინფრასტრუქტურასთან ერთად გუნდის ნაწილობრივ გადაცემის იურიდიული პროცედურების დასრულების შემდეგ კლუბი თანადაფინანსების პრინციპზე იფუნქციონირებს. მეპატრონე და მუნიციპალიტეტი საჭიროებისამებრ თანაბრად გაიყოფენ ხარჯებს. შევთანხმდით, რომ ქონების ნახევარი გადმოეცემა ზესტაფონის მუნიციპალიტეტს, რომ იურიდიულად ქონდეს საფუძველი გუნდის დაფინანსებისა. იყო გუშინწინ ჩამოსული ბატონი კოკაიას წარმომადგენელი ადვოკატი, ვისაუბრეთ ამ ქონების გადაცემის თემებზე და ფაქტიურად მზადდება საბუთები, რაცა ქონების ნაწილი გადმოგვეცეს ჩვენ. ჩვენ 300,000 ლარი გვქონდა გათვალისწინებული მომავალი წლის ბიუჯეტში ინფრასტრუქტურის დასაფინანსებლად. მოვიძიეთ კიდე დამატებით 200,000 ლარი, რომ მოხდეს გუნდის დაფინანსება, ანუ მთლიანობაში 900,000 ლარით ზათვართ, რომ დააფინანსოთ გუნდი. იყო შეპირება ბატონი კოკაიას მხრიდან, რომ რამდესაც დავდებდით ჩვენ, ესე რომ ვთქვათ, ერთ იმდეს თვითონაც დაამატებ და ანუ ჩათვალეთ, რომ 1,000,000 ლარი უკვე მონახულია გუნდის დასაფინანსებლად და არის იმედები, რომ გუნდი არ დაიშლება შემდეგ ეტაპს, ანუ მეორე წრეს დაასრულებს. Ну, ამის შემდეგ კიდე ერთხელ გავივლით ჩვენ, რას გავაკეთებთ მომავალში და ეს მოლაპარაკება დასრულდება, ჩვენ გავაგებიო ჩვენ გულშემატკივრებს. კი ბატონო, გუნდი არ დაიშლება. როდის შეიკრებება გუნდი და როდის შეუდგებიან ზესტაფონელი ფეხბურთელები ჩემპიონატისათვის მზადების ეტაპს, ჯერჯერობით არ კონკრეტდება. ერთ-ერთი ტიტულოვანი ქართული კლუბის მომავალი ჯერ კიდევ გადაწყვეტილი ბოლომდე არ არის. ინდივიდუალურ ვარჯიშზე მყოფი ზესტაფონის დუბლშემადგენლობა გუნდის დაკომპლექტების მოლოდინშია. კლუბში ამ დროისათვის ძველი შემადგენლობიდან მხოლოდ გიორგი ილურიძე რჩება, რომელიც საფეხბურთო კანონმდებლობიდან გამომდინარე სეზონის განმავლობაში შეზღუდულია. კლუბი მესამე ჯერზე გამოიცვალოს. სატურნირო ცხრილში მეცხრე ადგილზე მყოფ გუნდს სავარაუდოდ შედარებით გამოუცდელი ფეხბურთელებით მოუწევს ლიგაში ადგილის შენარჩუნებისათვის ბრძოლა.